მეათე ლექციის ბოლო ნაწილი არის, მეოთხე ნაწილი. ჩვენ ვისაუბრეთ ამ ლექციაში ისეთ საკმაოდ საინტერესო თემაზე, როგორიც არის ატომური იარაღი, ბირთვული იარაღი, როგორ მივიდნენ მეცნიერები ამ იარაღის შექმნამდე, როგორ, ანუ რა პროცესები უძღოდა ამას წინ, რა რეაქციები განხორციელდა პირველად სპეციალურ დანადგარებში, სადაც ხდებოდა დაჩქარება ელექტრონების და შემდეგ როგორ მოხდა ამ აპარატურის გაუმჯობესება და ასე შემდეგ. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ აი ამას, აი ამ ნაწილის ბოლოს დაუბრუნდები. უბრალოდ აი ამ ბოლო ნაწილში მე მინდა, რომ ჩვენ ერთგვარად გავიხსენოთ ალქიმიკოსები, ანუ საწყისი გავიხსენოთ ქემეიას პერიოდი და შემდგომ უკვე ალქიმიის პერიოდი, როდესაც ალქიმიკოსები დამკვიდრდნენ, უბრალოდ ეს სახელი დამკვიდრდა, ალქიმია, გახსოვთ თქვენ, რომ არაბებმა დაამკვიდრეს ეს სახელი, როდესაც ქემეიას დაუმატეს წინ არტიკლი ალი, არაბული არტიკლი ალი, გამოვიდა ალქემეია და შემდეგ უკვე ევროპელებმა უფრო ესეთი სხარტი გახადეს ეს სახელწოდება და ასე მივიღეთ ალქიმია. ეხლა მე მინდა გავახსენოთ ალქიმიკოსების მიზანი რა იყო. მათ სურდათ, რომ ნებისმიერი იმ დროისათვის არსებული მეტალი გარდასახულიყო ოქროთ. აშენ არსებობდა დაახლოებით 7 მეტალი და 7-ვე თუ არა, რომელიმე ერთი მაინც უდათ, რომ ოქროთ გარდაქმნილიყო. ანუ მომხდარიყო მათი ტრანსმუტაცია ოქროთ. ანუ ერთი ნივთიერებიდან მიიღოთ მეორე ნივთიერება. ისინი ძირითადად თუ გახსოვთ, იყვნენ ქურუმები, ქურუმები, რომლებიც იყვნენ ღვთისმსახურები და ამას დამატებული ქიმიით დაკავებულები. შემდეგ, რა თქმა უნდა, უფრო წამოვიდა სხვა ფენა, რომელიც შეიძლება ქურუმი არ ყოფილიყო, მაგრამ აი ქემეიათი და ალქიმიით ყოფილიყო გატაცებული, მაგრამ არა აქვს ამას მნიშვნელობა. ყოველას იდეა და ყოველას მიზანი იყო საბოლოოდ ოქროს მიღება. და ისინი იმ პერიოდისთვის ძალიან ისეთ უტყუარ ფაქტებს იშველიებდნენ ამისთვის. ისინი ამბობდნენ, რომ აი წყალიო, მაგალითადო, შეიძლებაო გარდაიქმნასო, ანუ წყლიდანო შეიძლება წარმოიქმნას ორი ახალი ნივთიერებაო. ერთი არის თვითონ წყალიო და ეს არის თხევადიო. თუ მას გავაცხელებთო, მაშინო ისო აორთქლდებაო და ახალი ნივთიერება წარმოიქმნება წყლის ორთქლიო და თუ პირიქით გავაცივებთო, მაშინ ის გადავაო მყარ მდგომარეობაში და წარმოიქმნება კლავ მესამე ახალი ნივთიერება, ყინულიო. და ამასთან ეს ახალი ნივთიერება, რა თქმა უნდა, ბჭალებში ახალი ნივთიერება, ორთქლიო და ყინულიო, შემდეგ კლავ შეიძლება ტრანსმუტაცია განიცადოს და კლავ წყლად გარდაიქმნასო. ანუ ასეთი, ასე ვთქვათ, რკინის არგუმენტი ჰქონდათ იმ პერიოდისთვის, რკინის არგუმენტი, მაგრამ ისინი რაც ქონდა საოცრად ცდებოდნენ, იმიტომ რომ ეხლა ის, რაც მე ესწუთია თქვენ გითხარით, ძალიან კარგად იცით თქვენ სკოლის ქიმიის კურსიდან, რომ ეს არის წყლის სამი აგრეგატული მდგომარეობა, ანუ ნივთიერების სამი აგრეგატული მდგომარეობა. ანუ სხვადასხვა ტემპერატურულ რეჟიმში შეიძლება იყოს თხევადი, შეიძლება იყოს წყლის ორთქლიანი აირადი და შეიძლება მყარ მდგომარეობაში გადავიდეს და წარმოიქმნას ყინული, მაგრამ რა თქმა უნდა, სამივე შემთხვევაში ის რჩება წყლად, ანუ მისი შემადგენლობა არ იცვლება. H2O იყო და H2O-ც დარჩა ყველა შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა, იმ პერიოდისთვის ალქიმიკოსებმა ეს არ იცოდნენ და ასეთი ცდარ იმედებს ამყარებდნენ აი ამ ერთ ჩვეულებრივ მოვლენაზე, ასე ვთქვათ. მე ისიც გითხარით თქვენ, რომ მათ ჰქონდათ რაღაც ლაბორატორიის მაგვარი სარდაფები, ასე ვთქვათ, ეს სარდაფს უფრო გავდა ვიდრე ვთქვათ ლაბორატორიის, ნუ მოდით ვთქვათ, რომ ეს იყო რაღაც საწყისი, თანამედროვე ქიმიური ლაბორატორიის რაღაცა წინამორბედი და აიქ სრულიად საიდუმლოდ
ხდებოდა მუშაობა. ანუ ერთმანეთს საქმის კუში არ აყენებდნენ, იმიტომ რომ ეშინოდათ, რომ ვთქვათ, ერთი მეორის იდეას მიითვისებდა. მაშინ, როდესაც შემდეგ უკვე თქვენ ნახეთ, რომ იყო კავშირი ქიმიკოსებს შორის, ან უზიარებდნენ ერთმანეთს, თავიანთ აღმოჩენებს, ძალიან ბევრმა მაგალითად ეს გამოიყენა კიდევაც, გახსოვთ ხო, როდესაც აი ხმამაღლა ფიქრობდა ქინინის შექმნაზე მეცნიერი ავგუსტ ჰოფმანი, მას უსმენდა თავისი შეგირდი უილიამ პერკინი, რომელიც ის აღრთოვანდა ამ იდეით, რომ წავიდა სახლში და გადაწყვიტა, რომ მიიღო ქინინი, მაგრამ ქინინის მაგივრად მიიღო სრულიად ახალი ტიპის საღებავი და შემდეგ აი საღებავი ისე მოეწონათ ადგილობრივ ოსტატებს, რომ ძალიან დიდი სისწრაფით იყიდებოდა ეს საღებავი და პერკინი გამდიდრდა, დაანება სწავლას თავი, ააშენა ქარხანა და 34 წლის უკვე ისეთი მდიდარი იყო, რომ მან მისცა თავის უფლება, ჩამოცილებულიყო საქმეები, ანუ სხვისთვის გადაებარებინა და მხოლოდ ცხოვრებით დამტკმარიყო. იყო ჟურნალები, იყო კონგრესები, ანუ სრულად ისე ხდებოდა გაზიარება, მაგრამ ეს შემდგომ და ალქიმიკოსები მალავდნენ ამ ყველაფერს, ამიტომ ერთმა არ იცოდა რა ხდებოდა მეორის ლაბორატორიაში და ზოგიერთი მათგანი ისე იყო შეპყრობილი, რომ აუცილებლად უნდა მიეღო ოქრო, რომ ის ცდილობდა კიდევაც, რომ მე მივიღე ოქრო. ვერ გეტყვით, შეიძლება არც ცდილობდა და მას ჯეროდა, რომ ოქრო მიიღო და ერთ-ერთი ასეთი გახლდათ ბოლოსი. ბოლოსი, რომელმაც მიიღო ოქრო და თქვენ თუ გადახედავთ აი ალქიმის ლექციას, ნახავთ იქ იპოვით ბოლოსის ოქროსგან დამზადებულ ყავის მადუღარას. თუმცა ინტერნეტში თქვენ თუ მისცემთ ძებნას, ძალიან ბევრ ნივთს მოიძიებთ აი ამ ბოლოსის ოქროსგან შექმნილს. რა თქმა უნდა, ეს არ იყო ოქრო, თუმცა როდესაც მან გააკეთა მისი წარდგენა საზოგადოების საზოგადოებას წარუდგინა, ისინი დათანხმდნენ, იმიტომ რომ ფაქტი სახეზე იყო, ოქროსფერი იყო. ეს იყო თუთია და სპილენძი. შენადნობი მიიღო მან, ეს იყო თითბერი, რომელსაც ყოფაში, რატომ კაცო, უფრო რუსული სახელით არის გავრცელებული და ლატუნად უფრო იცნობენ, მაგრამ ქართულად მისი სახელწოდება არის თითბერი და აი მან მიიღო ეს შენადნობი, მაგრამ არმოდგენა არ ქონდა, რომ მიიღო შენადნობი და საერთოდ შენადნობი რა იყო, ისიც არ იცოდა, რა თქმა უნდა. ეხლა მე ამ ყველაფერს რატომ ყვები? იმიტომ რომ რაც მიიღო ბოლოსმა აი ამ პერიოდში, ქემეიას პერიოდში, აი ამ საქმის განვითარება დაიწყო მე-19 საუკუნეში, მე მინდა შეგახსენოთ, ჰენრი ბესემერი, რომელმაც მე-19 საუკუნეში საფუძველი ჩაუყარა ახალი მეტალურგიის განვითარებას. აქ საუბარია, რა თქმა უნდა, უკვე უფრო ასე ვთქვათ, აქცენტი იყო გადატანილი ფოლადზე და შემდეგ თქვენ გახსოვთ ეს ლექცია, როგორ იყო დამატებული, როგორ დაამატეს სხვადასხვა კომპონენტები ამ ფოლადს, როგორ უმატებდნენ სხვადასხვა კომპონენტებს და მიიღეს უჟანგავი ფოლადი და სხვადასხვა ესეთი სიმტკიცე და სხვადასხვა თვისებები შეიძინა ამ ფოლადმა გზადაგზა. მაგრამ ფაქტიურად აი იმ პერიოდში ჩაყრილმა, ანუ ბოლოსის მიერ აღმოჩენილმა აი რაღაცა წამოწყებამ გაგრძელება ჰპოვა მე-19 საუკუნეში. ასე რომ ბოლოსმა ოქრო, რა თქმა უნდა, ვერ გარდაქმნა, ანუ ორი მეტალიდან ოქრო ვერ მიიღო, მაგრამ სამაგიეროდ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი რამ, შენადნობი, ორი მეტალის შენადნობი. გარდა ამისა, მე მინდა შეგახსენოთ თქვენ უკვე ჯაბირ იბნ ხაიამი, რომელიც იყო არაბი ალქიმიკოსი და არაბებმა გახსოვთ თქვენ რატომ მიაქციეს ყურადღება ამ ქემეიას, იმიტომ რომ როდესაც ისინი შეიჭრნენ, ანუ ეგვიპტის სანაპიროებს მიუახლოვდნენ დასაპყრობად, ძალიან ორიგინალურად დახვდნენ ეგვიპტელები. ისინი მათ გაუმასპინძლდნენ კალენიკეს ბერძნული ცეცხლით. ამ კალენიკეს ბერძნულ ცეცხლში შედიოდა ნავთობი, გოგირდი და ზეთი. და ეს იყო ესეთი
მასა, რომელიც ძალიან კარგად იწოდა და წყალი ფაქტიურად მისი კატალიზატორის როლს ასრულებდა, ასე რომ მთლიანად იქნა გადამწვარი ან ბერძნების ხისხომალდები, ბერძნების უკაცრავად არაბების ხისხომალდები. რა თქმა უნდა, მათი ფლოტი განადგურდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ მაინც დაიპყრეს ეგვიპტე, მაგრამ დაინტერესდნენ, რომ აი ამ რაღაცა ნივთიერებების რაღაცა შეხამებით, შეზავებით შეიძლებოდა რაღაცა ისეთის მიღება, რამაც ასეთი ქაოსი გამოიწვია მათ ხომალდებზე. ამიტომ გამოჩნდნენ არაბი მეცნიერები, ალქიმიკოსები უკვე, რომლებაც დაიწყეს ყველაფრის ანუ დაგროვილი ცოდნის არაბულ ენაზე გადათარგმნა და აი ჯაბირი სწორედ იყო ერთ-ერთი მათგანი. ჯაბირმა თქვა, რომ მანამდე თუ გახსოვთ თქვენ, მე ჰიმნი შემოგთავაზეთ თქვენ, ერთ-ერთი ქემეიას მიმდევარი ქურუმის ეგრეთ წოდებულ ლაბორატორიაში ნაპოვნი, სადაც იყო ასეთი სიტყვები, რომ გოგირდი არის мама, ამათი დედა სინდიყი ნუქსურს კამათიო. სინდიყი ეს ვერცხლისწყალი იყო და ვერცხლისწყალი იყო მიღებული როგორც ქალისაწყისი და გოგირდი როგორც კაცისაწყისი და შესაბამისად აი ამ ორი საწყისის შეერთებით აი ქემეიას მიმდევრებს ძალიან გულწრფელად სწამდათ რომ მიიღებდნენ ოქროს. თუმცა მე სურათიც გაჩვენეთ თქვენ აი პირველ ლექციაში. მე სპეციალურად ახლა აღარ გაჩვენებთ ამ სურათებს, იმიტომ რომ მე მინდა რომ თქვენ დაუბრუნდეთ იმ პირველ ლექციას და ანუ იქ ნახოთ ეს ყველაფერი. იმ პირველ ლექციას თქვენ მეტალურგიაში შეგძლიათ დაუბრუნდეთ ჰენრი ბესემერთან, ანუ მე პარალელებს ვავლებ ახლა და მე თქვენ იქვე შემოგთავაზეთ ჩემს მიერ დამზადებული აი ორი საწყისის შეერთების შედეგად რა მივიღე. ჰიდრარგირუმესი მივიღე ჩვეულებრივ ლაბორატორიაში ოთახის ტემპერატურაზე, მე ავიღე ვერცხლისწყლის წვეთი, დავამატე გოგირდის ფხნილის საჭირო რაოდენობა, კარგად მოვცრისებ აიფურის როდიაში და მივიღე რუხი ფერის მასა, რომელიც არის ჰიდრარგირუმესი. ანუ ვერცხლისწყლის სულფიდი, რომელიც იყო ჩაულებრივი რუხი ფერის ფხვნილი, თუმცა არსებობს ვერცხლისწყლის სულფიდი ბუნებრივი სახით და ეს არის მინერალი კინოვარი, მოწითალო ფერის მინერალი გახლავთ და მას არავითარ საერთო ოქროსთან არ აქვს და ჯაბირმაც იცოდა ეს და ამიტომ მან თქვა რომ დიახ მას არ აქვს საერთო ოქროსთან, მაგრამ მას ჭირდება დამაჩქარებელი, ანუ რაღაცა ჭირდება მას, რაც მას მოამწიფებს იმისთვის, რომ მისგან მოხდეს მისი ტრანსმუტაცია ოქროთ. ანუ მან თქვა რომ ეს რაღაცაო დამაჩქარებელიო, უნდა იყოს ფხვნილის სახითო და არაბულად ფხვნილი ეს იყო იქსირი და დაუმატეს ეს თავისი არტიკლი და მიიღეს ალ იქსირი და მერე ევროპელებმა უკვე ალ იქსირისგან უკვე თქვეს რომ ეს არის ელექსირიო. ანუ ფილოსოფიურ ქვას გულისხმობდა, ეს ელექსირს გულისხმობდა. რაღაცას, რასაც დაუმატებდა და ეს რაღაცა აი ამ პროცესს დააჩქარებდა, მოამწიფებდა. ანუ ფაქტიურად ის კატალიზატორზე საუბრობდა, რომელიც აღმოაჩინეს უკვე მოგვიანებით და განსაკუთრებით მე მინდა გაუსვა ხაზი, რომ აღმოაჩინეს ბუნებრივი კატალიზატორები, ანუ ფერმენტები. 1820 წელს ანდი ბრაკონომ მიიღო ამინომჟავა გლიცინი და უკვე მოგვიანებით ბერცელიუსმა გლიცინის მაგვარ ნივთიერებებს უწოდა ამინომჟავები და უკვე მოგვიანებით ცნობილი გახდა უკვე ლაინუს პოლინგმა და მისმა ჯგუფმა, ფიშერმა აგრეთვე უკვე დაიწყეს ცილების და ნუკლეინის მჟავების შესწავლა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ნუკლეინის მჟავები არ მაინტერესებს ცილებზე მინდა თქვა, იმიტომ რომ ყველა ფერმენტი, ანუ ბიოლოგიური კატალიზატორი არის ცილა. ანუ ფაქტიურად ჯაბირი საუბრობდა კატალიზატორზე და მას არც კი ქონდა ისევე როგორც ბოლოს, არ ქონდა წარმოდგენა რომ ის ახლოს იყო ჭეშმარიტებასთან, უბრალოდ საჭირო იყო წლები და ტექნოლოგიები და გამოცდილება იმისთვის რომ მსგავსი რაღაცები აღმოეჩინათ. მე ვთქვი რომ ალქიმიკოსები თქო ოცნებობდნენ ოქროს ტრანსმუტაციაზე. ანუ
ერთი ნივთიერებიდან მათ სურდათ მიეღოთ მეორე ნივთიერება. ეს მეორე ნივთიერება რა თქმა უნდა ოქრო უნდა ყოფილიყო, მაგრამ ანუ უნდა ის ერთი ნივთიერება გარდაქმნილიყო ოქროთ. ანუ მეორე ნივთიერება, სხვა ნივთიერებით. აი მათი ოცნება, ასე ვთქვათ, ახდა 1919 წელს, როდესაც რეზერფორდმა წარმატებით განახორციელა პირველი ბირთვული რეაქცია. მე მინდა შეგახსენოთ, რა რეაქცია იყო ეს. მან აზოტი 14 შეიყვანა რეაქციაში ჰელიუმ 4-თან. მიიღო ჟანგბადი 17 და წყალბადი 1. აქვე ისიც მინდა გახსენოთ, რომ ეს ჰელიუმი 4 სხვა არაფერი იყო, თუ არა ალფა ნაწილაკები, უბრალოდ ის ისინი ჰელიუმ 4-ს შეადარეს. ანუ ფაქტიურად რეალურად განხორციელდა ტრანსმუტაციის რეაქცია. ოღონდ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ოქრო არ მიუღიათ, მაგრამ თვითონ პროცესი განხორციელდა. ასე რომ მთელი ეს საუკუნეები დაჭირდა იმას, რომ აი ეს ალქიმიკოსების ჩანაფიქრი რეალიზებულიყო და საკმაოდ მაღალი ტექნოლოგიები დაჭირდა აგრეთვე მათი ოცნების ახდენას. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, მათ ოცნებაში ანუ შედეგი უნდა ყოფილიყო სხვა. აი ესეთი პატარა სამი შედარება მინდოდა გამეკეთებინა აი ამ ნაწილში. მადლობთ.